სამყაროში დაახლოებით 70 ტრილიონი ვარსკვლავია და უამრავ მათგანს აქვს საკუთარი პლანეტების სისტემა, სადაც სავსებით შესაძლებელია სიცოცხლის ფორმა არსებობდეს. ან ვინ იცის, შეიძლება სიცოცხლის ფორმა იქამდე არსებობდა, სანამ დედამიწა ჩამოყალიბდებოდა. ექსპერტების თქმით, ძალიან დიდი შანსია იმისა, რომ სამყაროში უამრავ განვითარებული ცივილიზაცია არსებობდეს და თუ ეს მართლაც ასეა, საინტერესოა, რა დაემართა პირველ ცივილიზაციას. ფილოსოფიის ერთ-ერთი ძირითადი პრინციპის თანახმად, არც დედამიწა და არც მზის სისტემა არ ითვლება უნიკალურ ობიექტად მთელ სამყაროში. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, დედამიწა და ადამიანი როგორც სახეობა არის უბრალოდ ტიპიური ობიექტი მთელ სამყაროში. ანალოგიური პრინციპით შეიძლება არსებობდეს მილიარდობით განვითარებული ცივილიზაცია. ზოგი ჩვენზე განვითარებული იქნება და ზოგიც ჩვენზე განუვითარებელი. ითვლება, რომ კაცობრიობა ძალიან ახალგაზრდა და განუვითარებელი ცივილიზაციაა, რადგან ჩვენ აქტიური ტექნოლოგიური განვითარება მხოლოდ 2 საუკუნის წინ დავიწყეთ და შეიძლება არამიწიერი ცივილიზაცია მილიონწლიანი განვითარებით გვისწრებდეს. ასეთი ცივილიზაცია განვითარების წარმოუდგენელ დონეს მიაღწევდა. მაგრამ ეს თეორია არაერთხელ გაკრიტიკეს. მაგალითად, ფიზიკოსმა ენრიკო ფერმიმ ჩამოაყალიბა ცნობილი პარადოქსი. თუ ასეთი განვითარებული ცივილიზაციები მართლაც არსებობდნენ, საინტერესოა, რატო არ შეხვედრია მათი ნაკვალევი. მაგრამ არსებობს მოსაზრება, რომ უცხო ცივილიზაცია ჩამოყალიბდა სრულიად განსხვავებულ კლიმატურ პირობებში. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ადამიანები არასრულად დილას ვეძებთ მათ. ადამიანები ცდილობენ უცხო პლანეტების პოვნას დედამიწის მაგვარ პლანეტაზე და თუ უცხო ცივილიზაცია მილიონობით წლის წინ წარმოიშვა, შესაძლებელია ჩვენ უბრალოდ არ ვიცით თუ სად უნდა ვეძებოთ. ამიტომაც ჩვენ ვერ ვნახულობთ მათ კვალს და არ ვიცით თუ რა დაემართათ. ან საერთოდაც არსებობდნენ ისინი? მოკლედ, ეს იდეა ძალიან ჭკვიანურია და ამაზე ლაპარაკი დაუსრულებლად შეგვიძლია და რაც ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, თქვენი აზრი აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. ითვლება, რომ პირველი ცივილიზაცია კოსმოსმა გაანადგურა. ალბათ დამეთანხმოთ, რომ ეს საკმაოდ სამწუხარო დასასრულია, მაგრამ მსგავსი რამ სავსებით შესაძლებელია მომხდარიყო, რადგან კოსმოსის საფრთხეები აბსოლუტურად ყველა ცივილიზაციისთვის აქტუალურია და არც ჩვენი ცივილიზაციაა გამონაკლისი. უბრალოდ დაფიქრდით, რამდენი საფრთხე არსებობს კოსმოსში, რომლებსაც ჩვენი ცივილიზაციის განადგურება შეუძლია. ასტრონომების ჯგუფმა და გეოფიზიკოსებმა ამერიკიდან და დიდი ბრიტანეთიდან გამოკვლევების შედეგად დაადგინეს, რომ 30 წლის შემდეგ ჩვენი მზის აქტიურობა დედამიწის ყველა ელექტრომოწყობილობაზე იმოქმედებს და მწყობრიდან გამოიყვანს. ჰელიოსფეროს დასუსტების შემდეგ დედამიწაზე მოხვდება დამუხტული ნაწილაკები, რომლებიც ყველა ელექტრომოწყობილობას მწყობრიდან გამოიყვანს და ეს ყველაფერი არა მარტო ქვის ხანაში დაგვაბრუნებს, არამედ მთელ დედამიწას გაანადგურებს. როდესაც ატომური რეაქტორები მწყობრიდან გამოვლენ, დედამიწაზე დაიწყება ტექნოგენური კატასტროფა და საბოლოოდ დედამიწაზე ყველა ცოცხალი არსება განადგურდება. ასევე საშიშროებას წარმოადგენს შავი ხვრელი, რომელსაც შეუძლია მზის სისტემის შთანთქვა. ასევე საფრთხეს წარმოადგენს ვარსკვლავები, რომლებიც გალაქტიკაში დიდი სიჩქარით გადაადგილდებიან და თუ ასეთი ვარსკვლავი ჩვენს პლანეტასთან ახლოს გაივლის, მისი მაგნიტური ველი ჩვენს პლანეტას ნამცეცებად აქცევს. ეს ის მცირე ჩამონათვალია იმ საფრთხეების, რომლებიც კოსმოსში არსებობს და შესაძლებელია ზუსტად მსგავსმა კატასტროფამ გაანადგურა პირველი ცივილიზაცია. ასევე არსებობს მოსაზრება, რომ ადამიანები არიან პირველები მთელ სამყაროში და ჩვენ შემდეგ გაჩნდა სხვა ცივილიზაციები. უნიკალური დედამიწის თეორია გაჩნდა მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში. ასევე ამ თეორიის თანახმად დედამიწაზე განვითარებული ცივილიზაცია ჩამოყალიბდა მისი უიშვიათესი კლიმატური პირობების საშუალებით. და თუ ამ ვერსიას დავუჯერებთ, პირველ ცივილიზაციას არც არაფერი დაემართა. ისინი უბრალოდ არ არსებობენ. თეორიის თანახმად ის მოვლენები, რის დახმარებითაც ადამიანი დედამიწაზე წარმოიშვა, იმდენად რთულია, რომ მსგავსი რამის სხვა პლანეტაზე გამეორება თითქმის წარმოუდგენელია. მაგრამ სასწაულებით შესაძლებელია არსებობდეს დედამიწის მაგვარი პლანეტა. მაგრამ ამ პლანეტებს ზოგიერთი კომპონენტი აკლია იმისათვის, რომ სიცოცხლის ფორმა ჩამოაყალიბოს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენ უცხო პლანეტებს იმიტომ არ შეხვედრილოთ, რომ ისინი უბრალოდ არ არსებობენ. ასევე ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ჩვენი პლანეტა ასეთი სტუმართმოყვარეა, არის ის, რომ დედამიწას აქვს ძალიან სტაბილური კლიმატი, რაც სიცოცხლის ფორმას აძლევს არსებობის საშუალებას. ასევე დედამიწას გაჩნია იდეალური ორბიტა, რომ არა ჩვენი ზუსტი დაშორება მზესა და მთვარის შორის, დედამიწაზე იქნებოდა ან ძალიან მაღალი ტემპერატურა, ან პირიქით ძალიან სიცივე. ასევე ამას დაემატებოდა არასაკმარისი ჟანგბადი, რაც სიცოცხლის წარმოშობის ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტია. მეცნიერებმა მრავალწლიანი დაკვირვების შედეგად დაადგინეს, რომ დედამიწის მაგვარი პლანეტის ჩამოყალიბებისთვის საჭიროა სამშენებლო მასალები, უფრო ზუსტად ის ელემენტები, რომლებიც ჰელიუმზე და წყალბადზე მძიმეები იქნებიან. გამოთვლების შედეგად მეცნიერება შეძლეს პლანეტების პოვნა, რომლებიც ოდნავ მაინც ჰქონან ჩვენს პლანეტას და ერთ-ერთი ასეთი პლანეტაა კეპლერ 452b. ან შეიძლება ის დედამიწის ტყუპისალად ჩავთვალოთ. ამ გამოთვლების შედეგად ასევე დადგინდა, რომ დედამიწა ძალიან ადრეულ პერიოდში ჩამოყალიბდა და დედამიწის მაგვარი პლანეტების 92% ჯერ კიდევ ჩამოყალიბების პროცესშია და მხოლოდ იმის ნახტომში ასეთი მილიარდობით პლანეტა გვხვდება, ხოლო მთელ სამყაროში 100 მილიარდჯერ მეტი.
და როგორც უკვე მიხვდით, მთელ სამყაროში წარმოუდგენლად ბევრი პლანეტა არსებობს, სადაც შეიძლება სიცოცხლის ფორმები არსებობდეს და უამრავ მათგანზე სწორედ ამ დროს ვითარდება ცივილიზაცია. ზოგიერთი მეცნიერის თქმით, ჩვენ დედამიწელებს ძალიან გაგვიმართლა ასეთ ადრეულ პერიოდში რომ გავჩნდეთ, რადგან ჩვენ შანსი გვეძლევა იმისა, რომ გამოვიკვიროთ მთელი კოსმოსი და გავიგოთ, თუ როგორ შეიქმნა სამყარო. მეცნიერების თქმით, ამის შანსი 1 მილიარდი წლის შემდეგ საერთოდ გაქრება და ვერასდროს გავიგებთ, თუ როგორ იქმნებოდა სამყარო. ასევე ადამიანებს ეძლევათ შანსი პირველებმა ითვისონ კოსმოსს და მოიდგონ ეგრეთ წოდებული მართველების როლი, რაც ვფიქრობ, რომ კარგად ჟღერს. და ასევე ვფიქრობ, რომ ეს თეორია ერთ-ერთ უყემოწონებას კი იმსახურებს თქვენგან. დიდებული ფილტრის თეორია პირველად გააჟღერა რობერტ ჰეინსმა 1996 წელს. დიდებული ფილტრის თეორია ცდილობს აგვიხსნას ის, თუ რატომ შევხვედრებულად უცხო ცივილიზაციის წარმომადგენლებს ან მათ ნარჩენებს. რადგან თუ უცხო ცივილიზაცია ჩვენზე მილიონი წლით ადრე გაჩნდა, ისინი აუცილებლად ატოვებდნენ კვალს, რომელსაც ჩვენ აღმოვაჩენდით. მაგრამ ასევე აღსანიშნავია, რომ ეს თეორია არ უარყოფს უცხო ცივილიზაციის არსებობას. უბრალოდ ჩვენს და უცხო პლანეტელებიც არ მიუსურვებთ განვითარების იმ დონემდე, რომ მთელ გალაქტიკაში უპრობლემოდ გადავაადგილდეთ. ამ დროისთვის ადამიანები წარმოუდგენელი ტემპით ვითარდებიან და ასე გვგონია, რომ ჩვენ მიზანთან ახლოს ვართ. მაგრამ დიდებული ფილტრის თეორიის თანახმად, განვითარების მაღალ საფეხურზე ადამიანებს იქნებათ ასე რომ ვთქვათ პატარა გამოცდა, რომელიც ან საერთოდ გაგვანადგურებს, ან წარმოუდგენლად წინ წავიწევით ტექნოლოგიურ განვითარებაში. ფრანგმა მათემატიკოსმა ანრი პუანკარემ დააფიქსირა ძალიან საინტერესო რამ. თითქმის ყველა სისტემა, რომლებიც ევოლუციას განიცდიდა, საბოლოოდ დაუბრუნდა ისევ განვითარების საწყის პოზიციას, მაგრამ აქამდე ითვლებოდა, რომ ისინი ფართოვდებოდნენ ამ ქაოსურ სამყაროში. ამ ციკლს ეწოდა პუანკარეს ციკლი. ამ თეორიის მიხედვით გარკვეული დროის შემდეგ სამყარო ისევ პირვანდელ სახეს ღებულობს და ასე მეორდება უსასრულოდ. არსებობს უამრავი კოსმოლოგიური მოდელი, რომელიც პუანკარის თეორიაზეა შექმნილი. ერთ-ერთი ასეთი მოდელი ეკუთვნის ცნობილ ინგლისელ ფიზიკოსს და მათემატიკოსს, სერ როჯერ პენროუს. მისი თქმით, სამყარო ფართოვდება, შემდეგ ისევ იკუმშება და კვლავ ფართოვდება. ეს მეორდება გამუდმებით და ვინ იცის, შესაძლებელია დედამიწაზე სწორედ მაგიტომ ვნახულოთ პირველი ცივილიზაციის ნარჩენებს. მეცნიერების ბოლო გამოკვლევით დადგინდა, რომ ადამიანის გენომი შედგება 35000 გენისგან. ადამიანის გენი 99% ეთხოვა შიმპანზეს გენის. ასევე რაც გასაკვირიც არ უნდა იყოს, 70% ეთხოვა თაგვის გენისაც. ასევე გაირკვა, რომ ადამიანის გენი არ მარტო იდენტურია ხერხემლიანი ცხოველების გენისსა, არამედ უხერხემლოებისა, მცენარეებისა, ობისა და ასე შემდეგ. ეს აღმოჩნდა მეცნიერებს დაეხმარა ბევრი რამის გაგებაში, მაგალითად თუ როგორ გაჩნდა სიცოცხლე დედამიწაზე. მაგრამ ამ გამოკვლევამ მეცნიერებს ერთი ძალიან მოულოდნელი რამ აჩვენა. აღმოჩნდა, რომ თანამედროვე ადამიანს 223 დამატებითი გენი აქვს, რომელიც იდენტური გენით დედამიწაზე არც სხვა ბინადარს არ აქვს. ანუ გამოდის, რომ ეს გენები ჩვენში ვერ მოხვდებოდა ევოლუციის შედეგად. სწორედ ეს 223 გენი ადამიანს აძლევს იმ საშუალებას, რომ შიმპანზესგან განსხვავებული იყოს. მაგრამ საინტერესოა, საიდან გაჩნდნენ ეს გენები? ამერიკელმა მეცნიერმა ზაჰარაი სიჩენმა გამოაქვეყნა სტატია. მისი თქმით, ადამიანები უცხო პლანეტელებმა შექმნეს გენომი ინჟინერიის საშუალებით. ანუ გამოდის, რომ ნაწილობრივ ჩვენც უცხო პლანეტელები ვართ. და მართლაც ეს თეორია იმსახურებს არსებობას. ბოლოს და ბოლოს კოსმოსურ სადგურზე ყოფილას შემთხვევა, როდესაც უცნობი ბაქტერია დაუფიქსირებიათ. რუსმა კოსმონავტმა გააკეთა გასაოცარი აღმოჩენა. მათ განაცხადეს, რომ კოსმოსურ სადგურზე ნახეს უცნობი ბაქტერია. მეცნიერებმა ჯერჯერობით 100% ვერ დაადგინეს ეს ბაქტერია ნამდვილად უცხო პლანეტურია თუ დედამიწაზეც არსებობს. მაგრამ აღსანიშნავია, რომ ეს ბაქტერია ძლებს წარმოუდგენლად მკაცრ პირობებში. მათ უპრობლემოდ შეუძლიათ იცოცხლონ კოსმოსურ ვაკუუმში, სადაც ტემპერატურა მზის მხარეს +130 გრადუსია, ხოლო ჩრდილში -157 გრადუსი. საიდანაც არ უნდა გაჩნილიყო ეს ბაქტერია, მათთვის სასიკვდილო პირობები თითქმის არ არსებობს. ეს უბრალოდ გასაოცარი კი არა, არამედ ფანტასტიკურია. მოკლედ, უამრავი კვლევის და დაკვირვების შედეგად მეცნიერებმა ჯერ კიდევ ვერ ნახეს უცხო პლანეტელები და ვერც ის დაადგინეს, თუ რატომ მოგვცა ჩვენი მზის სისტემამ სიცოცხლის საშუალება. შენ რა ჯერ კიდევ არ თამაშობ World of Tanks? მაშინ გეტყვი, რომ უაზროდ კარგავ დროს. World of Tanks-ში შეგიძლია აწყო ტანკები, იბრძოლო მეგობრებთან ერთად და რეალისტური გეიმპლეით შეიგრძნო საბრძოლო ატმოსფერო. ამ თამაშმა უკვე მილიონობით ადამიანის გული დაიპყრო მთელ მსოფლიოში და საინტერესოა, შენ რაღაც უცდი. შემოვერთი ტანკისტების არმიას ახლავით და თუ აღწერაში მითითებული ლინკით გაივლით რეგისტრაციას, საჩუქრად მიიღეთ ტანკს M22 კალიას. ამით კი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გადავიწოთ ეს თუმოთ World of Tanks საიტს. მეკიდროებით და გემშვიდობებით. ნახვამდის.